გეგმავთ რომ შესაძლებელია თქვა ამის შესახებ სტატიაც გაკეთდეს და უფრო საერთაშორისო ასპარეზზე გავიყვანოთ ეს ადგილი, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ბუნების დაცვისა და კონსერვაციის კუთხით, ასევე ტურისტული საიტის განვითარების თვალსაზრისითაც. ეს არის მართლაც უნიკალური ადგილი თავისი ტურისტული პოტენციალის თვალსაზრისით, იმიტომ რომ იქვე არის 9 ჯვარი, შეიძლება ბილიკით თავისუფლად გადავიდეთ, ნახოთ, დავათვალიეროთ რამოდენიმე მუხვიმე, გადავიდეთ შაორის ტბაზე. იქიდან ძალიან ახლოს არის ბარაკონი, ნიკორწმინდა, შოვი, დოლომისის წვერვალი, ანუ ეს შეიძლება შეიქმნეს ერთ კომპლექსად.